საქართველოს ვარსკვლავს წარმოგიდგენთ ბილაინი. ბილაინი, გადმოდინათ ამ ხარეზე. პატარაობიდან ძალიან მიყვარს თამაშები, უფრო მეტად ონლაინ თამაშები და ისე მოხდა, რომ ერთ-ერთ თამაში სადაც ვიყავი 12 წლის, გავიცანი ნიგუშა. ხო, თავიდან მეგონა ბიჭი რა, იმიტომ რომ ძალიან ბევრს მიგებდა ხოლმე თამაში და ფორუმზე როცა უკვე იქ მიწერა მოწერა მიდიოდა, აღმოჩნდა გოგო იყო. ნუ თავისთავად ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია გეიმერი გოგო. სამეთ წლისები ვიყავით, როდესაც პირველად შევხვდით ერთმანეთს მუზეუმში. სეირნობდით, თამაშობდით, უმეტეს დროს ვატარებდით აქ. შემდეგ უკვე შეგვიყვარდა ერთმანეთი და დღესაც აქ მოვდივართ და სეირნობ. უკვე ერთი წელია წამოვედი კვალიშულების დიდი ოჯახიდან და გავყევ ნიკუშას ცოლად, გადმოვედი ნიკუშასთან სახლში. ნიკა, კარებზე! ბედა, ისე შეიძლება ესე პერიოდში ჩემთვის დატვირთვა რეპეტიციები ორსულად დრო ვარ დავა. რა ვიცი, მე თელძიმეთ რო ვიყავი შენზე, 8 თვემდე ვიდექი სცენაზე. ახლა მივდივარ ეხოზე, უნდა ვნახოთ პირველად ჩვენი ბავშვი. წინ შეგიძლიათ მონიტორზე უყურეთ. мама ხედავთ ძალიან კარგად მოჩანს და გულისწება ეს მეკო შეგვიძლია პირველი ფოტო გაჩუქოთ გილოცავთ როდესაც ჩვენ ცხოვრებაში ხდება მნიშვნელოვანი რამ, ვაწყობთ თამაშების დღეს და დღეს გვაქვს ორი მიზეზი. პირველი ეს არის, რომ პირველად ვნახეთ ჩვენი შვილი და მეორე ის არის, რომ ხვალ არის საქართველოს ვარსკვლავის ფინალი. და მე შენ თუ მოგიგე, მე გავხდები საქართველოს ვარსკვლავი. საქართველოს ვარსკვლავის ფინალისტი ნუკა გვალია. Take my car, I'm gonna race into the ground. Nobody gonna
ნუკა, ნუკა. აუღეთ ჩვენ სიმღერა მთელი დარბაზის კანდიდატს ნუკას სახელს. მოგიწოდოთ რომ გადაზარდეთ ეს სიმპათია ზარებში. დაახლოთ შეფასება ბატონო ზაზა. ნუკა, ყველა ნოკდაუნში გავაგზავნე დღევანდელი შენი შესრულებით. ნოკაუტში ვარ. ეს იყო სრული დინამიტი. და მე მინდა გითხრა რომ შენ მართლა ხარ ძალიან უშიშარი ადამიანი, რომ ამდენ გამოწვევას, ამდენ დარტყმას ასე ღირსეულად უპასუხე. შენს გამოსვლებს ამ კონკურსზე განვლილი 10 კვირის განმავლობაში მე შევადარებდი სამთო მოთხილამურის მიერ განვლილ გიგანტურ სლალომს. და შენ არა მარტო მონაწილეობდი ამ სატელევიზიო კონკურსში, არამედ პარალელურად უამრავი მუსიკალური ნოვაციის გენერირებას ახერხებდი. თან ყოველგვარი კოპირების და კლონირების გარეშე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და დიდი მადლობა მინდა გითხრა იმისათვის, რომ ასე გიყვარს მუსიკა და ეხმარები ფანებს, მუსიკით დაინტერესებულ ადამიანებს იმის გარკვევაში, თუ როგორ მუშაობს მუსიკა სინამდვილეში. ამაში მდგომარეობს მუსიკის არსი. და ბოლოს მინდა ერთი რამ თქვა. შენ მთელი კონკურსის მანძილზე არასოდეს არ გიღალატია შენი ფასებისათვის და ეხლა შენი წინსვლა დამოკიდებული არის მათზე. და მე დარწმუნებული ვარ რომ ისინი შენ მხარს დაგიჭერენ. ოჩა ძალიან კარგი მადლობა. მადლობ. მე. ოკეი. ხა. საკონკურსო ნაწილში უკანასკნელად შემიძლია რამე გითხრა ნიკამ. და იდეაში ყველაფერი ნათქვამია. შენ გააკეთე ყველაფერი რაც ერთ ადამიანს შეეძლო გააკეთებინა ამ კონკურსში და ალბათ ცოტა უფრო მეტიც. ახლა ყველაფერი არის დამოკიდებული მაყურებელზე და მაყურებელი გადაწყვეტს ყველაფერს. ბოლოს მე მინდა შენ გითხრა რომ უსწრაფესად ახლა უახლოეს წამებში უბრალოდ მოდუნდი, დამშვიდი, შვიდად შეხვდი ყველაფერს, ბევრი ისერნე სუფთა ჰაერზე, არინერვიულო ალაფერზე და იფიქრე მომავალზე, იმიტომ რომ ძალიან მაგარი რაღაც იწება შენ ცხოვრებაში, გარდა იმის რომ დღეს ეს რაღაც დამთავრდება, რასაც საქართველოს ვარსკვლავი ერქვა. ძალიან დიდი მადლობა. დარბაზი ვაჩერებს ფაქტია. ფაქტია. დიდი მადლობა. ნინის უსმენთ. მე ერთს ვიტყვი, მე ვარ ბედნიერი, რომ პროექტ საქართველოს ვარსკვლავის მეშვეობით საქართველომ შეიძინა ესეთი დიდი მომღერალი, ვისაც ჰქვია ნუკა გვალია. ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ჟიურის, მე კი მიმართა მაყურებელს. თუ თქვენთვის, თუ ნუკა არის თქვენი ვარსკვლავი, მაშინ გახსოვთ, რომ თქვენს მაგივრად გადაწყვეტილება სხვა ვერავინ ვერ მიიღებს. ნუკამ უკვე მეორე სიმღერა, ამიტომ ახლავე მოიმარჯვეთ მობილური ტელეფონები, ჯერი ახლა მხოლოდ და მხოლოდ თქვენზეა და დაურეკეთ ნუკას ნომერზე 09 37 002.